მიქელანჯელო რომ წერწავდა ამუშევრებს თლი და ქვაში ან სულ მისი სიტყვები ამოიდგი ხმა, ამოიღე ხმა. მოსეს რომ აქან დაკებდა თითქოს ესაუბრებოდა. სათრელი არაფერს ვერაფერს ვერ შექმნის და სტეკი მარტო ესე რო თქვა. აქ თითები, ხელები ესე ნამდვილად ეძებს, თუნდაც მოფერება, ალერსი არის აი თიხასთან და სული შთავე უნდა შთაბეროს რა, ასე გამოდის. მოდელი ყოველთვის ცდილობს, რომ დაეხმაროს მოქანდაკეს რაღაც მისთვის დამახასიათებელი განწყობა შექმნას. დღეს გაურბიან რატო ვღაც ადამიანის სახეს თანამედროვე მსოფლიო მხატვრები და ცდილობენ, რომ ადამიანი გააქრონ, ესე იგი, და რაღაც საკუთარი ეგოიზმი ჩანს უფრო მეტი, ვიდრე ადამიანის სიყვარული. თიხის მუსიკა, მატარე ისევით ობლის ქისა, კათენდება და ბადესაც გავშლი. ზაქს ვიყიდი და კამეჩ სამწლისას, ყველა ძველ ცოდვას და ნახატ წავშლი. სახლი დავტოვე გველის ქიცვივით. ახლა არ ვიცი ვიღას მივენდო, მუქარასავით გულში მიწივის სულში ნათევი ქარის ლიბრეტოც. ო, აი, თუ მე მკითხავთ, მე ახლა ეზოში ვარდებს უყურებ შემოდგომის ვარდებს და ამას რა მოწონს მე ჯერ არ ვიცი. ალბათ ამას მოწონს თიხის ვარდები, რა? თიხის ვარდები სუნს გამოსცეს. ეგას მე მგონი გამოსცეს. ჩემი ორეულია. ესწრებოდა ერთი ამერიკელი კონგრესმენი და იმას აქვს სურვილი რომ დაგელაპარაკოთ და შეხვდეთ და მოგილოცოთ ალბათ რა ესეთ რა. და ჩვენთან გავშევით. და დღევანდელ ახლა სამსახიობო ფოიეში. და შემოვიდა ხო ამერიკელი როგორ ძალიან უბრალოები არიან. ჩათხმობთ და ყველანაირი რა შემოვიდა ძალიან უბრალო კაცი. და მოგესალმა, გავარჯიოთ. მე 10 დღეა ვარ ჩამოსულიო საქართველოში. და მთელი საქართველო მოვიარეო. სულ მესმოდაო. აი ჩვენ ეს ვიყავით. აი ჩვენ ისტორია ეს არის. აი ჩვენ ეს გავაკეთეთ. აი ჩვენ ამას გავაკეთებთ. აი ამას დავწერთ. აი ეს დავწერეთ. აი ეს ვიყავით. ეს იქნებათ. მე ვერ მიხვდიო დღეს თქვენ ვინახართ. სულ მესმოდაო ეს ვიყავით, ეს ვიქნებით. ეს შევქმენით, აი ამას გავაკეთებ. დღეს ვინ ხართო მე? არ ვიცი. აი მე დღეს ვნახე სპექტაკლი, რომელმაც დამანახა. ვინ ხართ თქვენ დღეს? თეატრი არის ის ინსტიტუტი, რომელიც განსაზღვრავს ერის სულიერ დონეს დღეს. აი დღეს ვინახარ შენ? ამას ამბობთ. და როდა ხარ პროფესორი თავად? აი ახლა მე. აი ახლა მე. აი ახლა თავაკეთა კიდე მე. ახლა რა თქმა უნდა. აი ისტორია მნიშვნელოვანია, მაგრამ დღეს ვინახარ? ამას ამბობთ. Thank you.
შეიძლება მაგის გაკეთება. Ну, а такое вот капражевулио. Да вы можете быть. Эс шинаганат ташвебуле, а ისეთ. Это тоже. Я не вмешиваюсь, но вообще, чем сурати хвари то. А, маку флипал, бат. Хатва, შეიძლება ისე. А მე გძელთმები გააკეთო. Моди гина раукнат. Иса, пачува цхვირი გამიკეთე. Ра, ვიცი რა. Наудилась ასე. Рац. Утхуси გარდაიცვალა. Иверия что-то шевцвитет мохвенდება. А вот хлава. Шеслебели иго киде чаватарот киде рагаца вимохвендот, маграм имденат гаджурда цхорба, имденат гаджурда титон дарбазис аренда. Ро, ну, тан бутхузи родис царари уже халиси агар არის იმ იმხელა რომ უიმისოთ ხო ივერიამ ჩაატაროს კონცერტი, თორე ცალკე ჩვენ მოხმენდებთ და რაღაცებს ვაკეთებთ. ნიკოლასი არის ხოს წმინდა გიორგი მადგა და მირტყავსო ნიკოლა დახატეო. იმას ურტყავდა დახატეო, ჩვენ გვირტყავს რომ იმღერეო. ნაცხვეტები და ჩვენი ხალხური პოეზია რა არის? საოცრება. უთარგმნელი ყოველი. ჩემსაც უკვე ვეღარ წერენ. Розас 75-ის ხდები და რაღაც სახარებიდან ერთი ადგილი ესეთი საპასუხისმგებლო სამუშაო არ ქონა ვერა. არ ვიცი რა ნეჭვმაქრო. სიონის სახარებიდან არის ერთ-ერთი თა. მაღაზია მუშაობ ერთი 3 წელია და ისეთ უხერხული მასში ვარ, უცნის ძალიან უცმინეს. ბოლოს დავწერე აი ამ წიგნს მოგართოთ, იქ არის მონათხრობია. ხოდა პირველი ერთ 60 გვერდია ფიქრებთ რომ ამ სიმერეს ხوار გაგიჟდებოდა. ისეთი ათქვეფილი ამბავია და მერე და მერე ლაგდება ცოტა. ერთი სამბაში დავდიოდი შაბათ-კვირაზე. ერთი ბიჭი მოვიდა სურათი გადაიღოთ, ერთი შეიძლება მეუთხე რეგისტრაცია არ მოდია სურათს გადასაღებ სულ სხვანაირად არ მომეშვა, ნუ და თანზე საწყლეს მეხვეწებოდა და რო გადაიღო ეზახის ვიღაცა სამხანაკის სახელით. ე გამიგავე რა კარგიო იმასთანაც სამაკო ჭაბუა მიერებთანაც სურათი. თურმე ჭაბუა არც ჭაბუა გაგაცხულ მას არც.
Политехнолог институтчи, мама чем инженер, это Чаубари. Это Чаубари, уже консерватория, чем шел, вот хари я реально. Чаубари, да мака нас гикиди, то мит хану начи. Я марту маги то Чаубари. Тхелон его им сапулива, Адамиан из Сулс. Ну, гамди до сиги. Адамианс, ну, миссис Мастори, ми марту лева, цхоре баши. Эсар хелон его из тиритади мизани. Ну, то ро, сцена зе, чем фактура, то ачонепт. Им психетис гакете вирисуче елеват схоребаши, анда им судрамеев сат адме гакете сакте схоребаши, да магалити е, сценари колц магалити схоребис. Тиде вулия. Ме да, тенгизма гавицани сертманети, ме вихали наши, не я тек нацис мотрапек, у меня цхан нацис да, Магиц асеве ико, вот свасходаш. Кода тенгизна дадга суровеше спектакли тави сколаши, ромасацквио да дадзма Валериан Гуниас пьеса. Да мевставловди чарчавады сахелоби сколаши, да дадги Георги Саакадзе. Вигаца Абуладзен дадга асете, иван гайгуна чхейдзен дадга асеце, да шинвахуэдресер. Роше го ходеше Сертманец, машин кавен сани, тоа се режисуре био трагаци, каде рапна, кадам скутат кино шим сахуру, тијат ши аре. Мртвели ши кино да институт и араш ли хори. Ар се вода мато Москоши, да се цоми и го. Да и боли тасове и шо азеш, еш ганчи до лава азеш. Да га узамет церили, а и се Идеја со софија пировне вас, ваши не се отхвалија во Горцико Сергеј Ежинт Швезешни. Ацет Роскова кинематографа и Мирава Ежвезна Соше, е сали Ахали киноени с автори в Софијаш. Асија Цнобили да в Софијаш. Але Акетари, чуени церили да и Кетари церили миси, ромелиц да ахлебит самот дреши мелевет пасуре. Танацит ва инфарктит. Умерегаца диспансерши мусовеш. Да гамо арзана цели дуро, мео армео дуди, ото чу ме ме гуна, омарто чу ен тао бай ко, романти он да осо ту им ме тиде, ко ми че ми хар да има за пик хор дуро, да ме ме марте, тоа се тка цвете, да чу ен цел ди тво, мео ар тко ен та. Ката бе бе да баку ре дуе, тко ни ката бе бе бе, да има нук цел апте. Есте хати цел апота цкри, но кежай цей маскус, давай цей взамени вав гик. Потому что время Ренессанса Ассирии, когда мастера обучились под Ассирии, давно ушло. Надо поступить в институт. Меньше вас будет, чем это ты знаешь. Ац харун да иго патриоти. Хатвари хар, хатро битун да им сахуро шенску ханас. Поэти хар, поэто битун да им сахуро шенску ханас. Ме ми усал мери им тави суплебас, ромелис мем конда холтис, макс холтис, веравин, уребзе хакс вердамачерис. Ламази сикудели. Роца дајц хепс, цкаро саубарс, зесро мисо деба ирмис бгавили, шему аск деба роца алубалс, мухзе каба да гулзе хвавили, роца квирте бия петк дебиян, птебс гадипарен, птебис кацунит,
როცა ირმები დაფეთდებიან ზეს შეხედავენ რქებში ჩაწურვილს როცა მერცხალი ზეცას შეუტევს როცა მიწაზე მზედა დარი დგას ირემი აპრილს კარებს შეუმტრევს და ატმის რტოებს რქებად დაიდგამს როცა მზე მინდვრებს კალთებს დაუცლის საგვირილობდა საენძელოდა ირემ ირემს ბალანს გაუწვდის და რქას მიურტყამს სადღეგრძელოდა როცა ძეწნები ატირდებიან და აკოცებენ ვაზებს ხარდნები შევხედავ ზეცას ნატურის ტლებიანს ავტირდები და ავხარ ხარდები მოიგონებენ წარსულს მკვიდრები აბუბუნდება ქვეყნად ყველა მთა გავდიადდები გავსულ დიდდები და ალანთემი მამულს კელაპტრად დავდგები წერზე როგორც ავაზა ერთს გადავხედავ დღეებს გაფრენილს მერე მოკვდები ისე ლამაზად ვით დაიბადა ეს ყველაფერი დოკუმენტური მასალა ჩვენ თვითონ რა ვიცი შეგვიძლია გადავიღოთ რაკნა თობა კაკო ანდრეაში ვიყო კომპანია იმის შვილი მახვემი დედა უნდა თქვას და დაავიწყო და მღერის უყურებს ეკადა ან ტაკტაკტა დედეთა ადესენ გააჩელა ორკესტრა როდესაც ადამიანი ასრულებს ღვთის მცნებას
როდესაც ადამიანი თავის სულში აგვიძებს იმ უფალს, რომელიც მასში. როდესაც ადამიანი ხდება ისეთი, როგორიც უფალმა ჩაიფიქრა ის. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მივახციოთ თავისუფლებას. ეს ურთულესი რამ არის. ფაქტიურად თავისუფლება არის ჯვარი. როდესაც შენ საკუთარ თავში ქმნიამას და ჯვარი თავად რა ვერტიკალური და ჰორიზონტალური კავშირების შერწყმა. ანუ რა არის ჰორიზონტალური? ეს არის ადამიანური არსი. რა არის ვერტიკალური? ეს არის ღვთაება. და იმ შემთხვევაში შენ თუ იხდიერ დროულად მოვალეობას, როგორც მოყვასის ისე უფლის წინაშე, აი მას შეხვდებს. ამ განცდას და ამ გრძნობას მე რელიგიურ განცდას და გრძნობას უკანაბარებით. ქართველობა ჩემი აზრით არ მდგომარეობს მხოლოდ და მხოლოდ გვარსა და სახელში, ქართულ წარმოშობაში. ქართველი ადამიანი მაშინ, როდესაც იხდის თავის ვალს სამშობლოს წინაშე.